მამისათა და ძისათა და სულისა ძვირისათა. და თქვენ შეგრებილი ხართ მამერისას დაბადების დღეა, მისი ნაცნობები, თანაკლასელები, სოხუმელები, სოხუმელი იყო და მე მიხარია, რომ როგორც მთის ახური ისე წაიყვანა ღმერთმა. დღეს კიდევ სამძიბრე ოჯახის წევრებს მამა კოსტანტინე გიორგაძე გარდაეცვალა, რომელიც მსახურობდა ივანე მთისმეტყვეში და მთისახურებზე მინდა ვთქვა, რომ როგორც კომუნისტების დროს იყო ცლის წამება მთისახურებზე, რატო იყო ცლის წამება? იმიტომ რომ უარყოფდა ღმერთს კომუნისტური უწყება. და ასევე ახლა დღეს რა ხდება? მთელი მსოფლიო დღეშია, რა თქვია ლიბერალები, მასმედია, ტელევიზია, პრესა და ხდება ზეგავლენა მორწმუნეებზე, იმიტომ რომ ზოგი მორწმუნეა და არასწორად აზროვნებს, ზოგი ჩემი ასაკია. მაგრამ მე რა მიხარია, ხშირად ვამბობ, არა ის რომ დედა იქა, შვილი აქა, ცოლი იქა, ქმარი აქა, ფიზიკურად ეს ხო რეალობაა, ეს ხო საშინელებაა, მაგრამ როგორც 68 წლის ადამიანს რა მიხარია, რომ ჩემი ამ დემოკრატიის პირობებში საშუალება გახდა, რომ ჩემი ძმა ღვთისმსახური გამختارიყო. საშუალება გახდა აი ბიბლიის ცოდნის, იმიტომ რომ ბიბლია გაგებული ქონდა საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ ცოდნის საშუალება არ იყო, კიდე საშუალება გაქვს, რო გაიგო, შენი ბავშვები გაზარდო ქრისტიანული მოთმინებებით, წმინდათა ცხოვრებებით და მიხარია რა, რომ აქ რომ მოდიან რუსები და ბერძნები, უკვე თუ რამდენი რევლია საქართველოში. მაგრამ ხარისხი რო იყოს, წამში გამთლიანდება საქართველო. არა დასავლეთის და ამერიკის ყურებით, არამედ ღმერთის ყურებით. რაც არ უნდა კარგი იყოს ამერიკა და ევროპა, თუ იმედს ამყარებ ამერიკა ევროპაზე, იმას ქვია კერპი. გარდა ღმერთის რამეზე იმედს თუ ამყარებ, ფული იქნება, თუ ქვეყანა ძლიერი. კერპია ეს და ეს ცოდვა. და ხშირად მოყავს ალექსანდრე მაკედონელის მაგალითი, რომ ვერც მპყრობელობა მოშოვა, ვერც ფულმა უშველა და სულ 33 წელი წაიყვანა ღმერთმა. ამიტომ ვის იმედი უნდა გქონდეს ღმერთის. რო არ იყოს პოლიგონი, რო არ იყოს რევოლუცია, ყველა უნდა ვილოცოთ. გული ცუდას არის, რომ იქაც შეწრეს, საშინელებაა, ძმათა ომია ეს. უკრაინელი და რუსი ვინ გაღვა? ერთი წარუმაღლებლობა აქვთ. მაგრამ სანამ არ იქნება მეორედ მოსვლა, ბოლოს აქვს მოქმედების თავისუფლება და თესავს სიძულვილს, აი თესავს უთანხმოებას, აი გული მიკვდება, რომ დაოჯახებულების 10-დან 7 დაშორეს, 100-დან 70. აქაც ხანდახან ახლა მოაცი წინამძღვარი რო ვარ, რას ვხედავ, რომ ხანდახან ერთობა არ არის ძმებს შორის. ასევე ხშირად მოყავს ივერიის ხაზს დავუყებოდი, 15-20 წლის რო მთელი მოვიარე საქართველო, კოდორის ხეობაში ვიყავი, მაშინ არ იყო დაპყრობილი. და ერთი და იგივე სურათია გასარებებში, განკითხვა. რატო ხდება ეს? იმიტომ რომ უხედავ იმდენი როცა დაგინახავს, რომ შენ მთისახური გახდი, შენ ბერი გახდი, შენ მორჩილი გახდი, შენ მაზიარებელი გახდი. თუ მიატოვე ცოდვები გარეგნულად, გამაცხენს განკითხვაში და როგორც განიკითხავ, ისე განიკითხები და უმეტესობა დაავადებული ვართ ამ განკითხვით და ამაში ხელს გვიწვევს მასმედიაც. ამიტომ რა უნდა ვქნათ? უნდა ვითხოვოთ საკუთარი ცოდვების ხედვა და ხშირად ყველას ვეუბნები, ჩემ სულიერ შვილებს, რომ ვიმეოროთ ეფრემ ასურის ლოცვა, არა მარტო ამ მარხვაში, ყოველდღიურად საღამოს იქ რა წერია? ღმერთო მომაინჯეო განცდა თვისა ცოდვათა, განცდა რომ ცოდნა რო არ გქონდეს ცოდვებისა, მაშინ ასარებას არ ვიტყოდით, მაგრამ განცდა რას ქვია? გულით საკუთარი ცოდვების შეგრძნება რისგან გათავისუფლებს? განკითხვისაგან. და ხდები თავმდაბალი და როცა გაკლია ეს გულით განცდა, ხარ ამ პარტავნებაში და მამა გაბრიელზე მოყავს მამა ეს სიტყვები, რომ ერთ ადამიანზე უკეთესი რომ გეგონოსო თავიო, საძაგელი ხარო ღვთის წინაშე და ეს ამ პარტავნება ყველაზე საიზღარი ცოდვაა ღვთის წინაშე და ჩვენ ხშირად ქართველები ვიყავით შემოსულები. ფიზიკურად განადგურებულები, ეს მარტო ცოდვების გამო ხდება, ამბარტავნების გამო უშვებს ღმერთსა და ღმერთმა მოსცეს საკუთარი ცოდვების ხედვა. ეს ჩრდილოეთ მეზობელი კი მტერია, არა ხალხი, არამედ რუსეთის ხელისუფლება. ის ევროკავშირი მტერია ჩემთვის მორწმუნესთვის. არა ფრანგი, ესპანელი და გერმანელი, არამედ თვითონ კანონი, დემოკრატია, დემონი, ხო იცით რა დემონი არის ეშმაკი, დემონოკრატია, მე ასე ვეძახი. რატო? იმიტომ რომ ისეთი ქვეყანა როგორც საბერძნეთია, ასეთ ქვეყანას, სადაც თბილისში ათონისთა პატრიარქობა იქიდან მოდის. ჩვენ ახლა დიდი ისტორიკო გვაქვს ქართველებს, მაგრამ იმათ მეტი აქვს, იმიტომ რომ პატრიარქობა საბერძნეთ ასეთ ქვეყანას სამი წელია დაკანონებული აქვს არასწორი ქორწინება და გამოსული წინააღმდეგობა არა. აი რას უკეთებს ლიბერალური არხები, ლიბერალიზმი ადამიანებს. განშურებას მთის გამო. ჩვენთან არს ღმერთი.